Dresa Kakitsaretli Sahomtsepo Universiteti Sakartvelos 60 kulo martmadidebeli Eklesiis Autokephalis Aghdgenis 105 tslistavisadme mizgneli ghonisdzieba gaimarta, romelits humanitarul metsnierebata fakultetisa da Istoria Arkheologiis departamentis initsirebit chatarda. Konferentsiaze ganxiluli ikna iseti temebi rogoritsa Sakartvelo Rusetis imperiisa da Sabchota kavshiris shemadgenlobashi, aseve Sakartvelos Eklesiis Autokephalis gaukmeba Rusetis imperiis mier da Sakartvelos Eclesiis Autokephalis Aghdgena. Dremandeli ghonisdzieba miezuna Sakartvelos Eklesiis Autokephalis Aghdgenis 105 tslistavs. Ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი მოვლენა არა მარტო Sakartvelos Eklesiis, ზოგადად Sakartvelos მრავალსაუკუნოვან ისტორიაში და ბუნებრივია ჩვენი უნივერსიტეტის გამოეხმაურა ამ საკითხს და ჩატარდა პატარა კონფერენცია ამასთან დაკავშირებით. ძირითადად განხილული იყო შემდეგი თემები: Sakartvelo Rusetis იმპერიისა და საბჭოთა კავშირის შემადგენლობაში და გამომდინარე აქედან ცალკეულმა მოხსენებლებმა ისაუბრეს Sakartvelos Eklesiis Autokephalis გაუქმების შესახებ, Sakartvelos Eklesiis მდგომარეობის შესახებ რუსეთის იმპერიის შემადგენლობაში, შემდეგ აღდგენის ავტოკეფალიის და საბჭოთა ეპოქაში Sakartvelos Eklesiis ცხოვრების შესახებ და აგრეთვე Sakartvelos Eklesiis შესახებ თანამედროვე ეტაპზე. Am დღეს ცხეთაში სვეტიცხოვლის საპატრიარქო ტაძარში შეკრებილმა ქართველმა მღვდელმთავრებმა და სამღვდელოებამ ქართველ საერო მოღვაწეთა თანადგომით გამოაცხადეს 106 წლის მანძილზე რუსეთის იმპერიის მიერ უკანონოდ გაუქმებული Sakartvelos 60 კულო ეკლესიის ავტოკეფალიის აღდგენა, ის რაც მინიმუმ მე-5 საუკუნიდან თუ უფრო ადრე არ გააჩნია Sakartvelos ეკლესიას. Ჩვენ დღეს პატივს მივაგებთ ჩვენს დიდ ავტოკეფალისტებს, კათალიკოს პატრიარქებს კირიონ მეორეს, ლეონიდეს, ამბროსის, ქუთათელ მიტროპოლიტებს ანტონსა და ნაზარს, დეკანოს ნიკიტა თალაკვაძეს და ყველა იმ დიდ ავტოკეფალის, რომლებაც საკუთარი სიცოცხლის ფასად მათ შორის არაერთმა ამას თავი შესწირა შემდგომ სხვადასხვა ფორმით აღადგინეს Sakartvelos ეკლესიის ავტოკეფალია და დღეს აკაკი წერეთლის სახელმწიფო უნივერსიტეტის ჰუმანიტარულ მეცნიერებათა ფაკულტეტის ისტორია არქეოლოგიის დეპარტამენტის მიერ ჩვენს უნივერსიტეტში იმართება საჯარო ლექცია ღონისძიება, რომელიც ეძღვნება აი ამ ძვირფას თარიღს, Sakartvelos ეკლესიის ავტოკეფალიის აღდგენის 105 წლისთავს და მე მინდა ეს თარიღი მიულოცო Sakartvelos თითოეულ მოქალაქეს,